Am strănuit să fac acolo poliție. Ramdeni Mekuristin, Sakartvelos premjer-ministr, Bidzina Ioanishul Sadar, Turketis premjer-ministr, Recep Erdoğan Shoris Mirceul, Shetakhmeba, Rom Batumshi Ashedes, Akhali Didi Mechet. Chuan tulit Rom dres dreobit, Aravit ari saqiroeba, Ararsebobs da Kartvel Muslimebs, Archirdebat, Akhali Didi Mechet, Mechetis Msheneblobba, Radgan Mati Raodenoba, Kartvel Muslimebs Raodenoba, Bolotsolebshi, Statistikura Dargazrdila. Pirikit, mașin de grad, Sakartvelos Eklesia, sa patriarhos aktivuri mogoatseobis shedegad. Acharis autonomiul Respublikashi mimdinareobs, acharili muslimebis, kristianobaze mokcevis procesi. Aseve, ikidan gamomdinare rom, acharidan mravali ekomigranti gadanatselda Sakartvelos svadasva regionebshi. Ushualod acharis regionshi kartveli muslimebis raodenoba shemtsirda, es raodenob. Titom baton premier ministrs 60-davit. Rom, es ახალი მეჩეთი საჭირო არის იმიტომ, რომ დავაკმაყოფილოთ შემოსული თურქი ინვესტორების და ჩამოსახლებული ახალი თურქების, ასე ვთქვათ, რელიგიური მოთხოვნილებები. Ეს უკვე არის ყოველგვარ ზღვარს გადაცილებული მომენტი და ამის მიღება და ამის დასრულება არის ყოველად მიუღებელი. Აი, როდის უნდა დამთავრდეს ეს ქართველების მიერ კუდის ქიცინის ყვე? Იქნება ეს რუსეთისთვის, თურქეთისთვის, ნატოსთვის, ამერიკისთვის თუ სხვისთვის? მოგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაცია ეროვნული ფრონტი, რომელიც აერთიანებს პატრიოტული სულისკვეთებით გამშველ ახალგაზრდებს. Ჩვენ ვართ აბსოლუტურად ყოველგვარი პოლიტიკური ზეწოლისაგან დაცრილი ორგანიზაცია, რომელიც მიზნად მისახავს საზოგადოებაში აამაღლოს მოქალაქეური თვითშეგნების დონე და რაც მთავარია, ის იდეები, რასაც მამული ენა სარწმუნოება ქვია, გავაბატონოთ ქართულ საზოგადოებაში. Ჩვენ ნებისმიერ რელიგიური თუ ეთნიკური უმცირესობის შემსგანრებლები ვართ, მაგრამ აქ არის საუბარი პოლიტიკურ შეცდომაზე. Საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ვიცით, რომ უნდა აღდგეს ქართული ეკლესიები, რომელიც ამჟამად თურქეთის ტერიტორიაზე იმყოფება, მაგრამ ქართველებს არ აგობს იმის საშუალება, რომ წირვალოცვა აღავლინოთ. Ასე რომ, თუ კი თანაბარი შეთანხმების პირობებია, ჩვენ უნდა მოგვეცეს ამის შესაძლებლობა და რაც შეიძლება ახალ მეჩეთს. Ჩვენ გონდა ურთიერთობა ბათუმელებთან და მათ აღნიშნეს, რომ ბათუმში არის საკმარისი რაოდენობით მეჩეთი და საჭიროება იმისა, რომ ახალი მეჩეთი აშენდეს, არ არსებობს. Მაგრამ რა საკვირველია, ჩვენ ყველანაირად თავი უნდა ავარიდოთ იმ პროცესს, რომელიც გაართულებს ურთიერთობებს საქართველოსა და თურქეთს შორის. Ნებით ორი წვი არის, ჩვენ აქციები ჩავატარეთ ქართული მიწების გასხვისების შეწყვეტის მოთხოვნით, ასევე ხუალინგი ზონასთანაც ჩავატარეთ აქცია, რომ ხელისუფლებამ განასაჯარო სისხლშეკრულება, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ მოაწერა ხუალინგის ჯგუფთან, რომ დავრწმუნდეთ, რომ იკარხდება თქვათ 26000 ჩინელის ჩამოსახლება და ასე შემდეგ. Ჩვენ ზოგადად ეროვნული ფრონტი მოწოდებულია იმისათვის, რომ იბრძოლოს ქართველთა ეროვნული და სოციალური საკითხების გადაწყვეტისკენ, ანუ ის პრობლემების გადაწყვეტისკენ, რაც ქართული ნაციის წინაშე დგას და ქართული ნაციის არსებობას უქმნის საფრთხეს. პასპორტო რეჟიმის გამო და იგივე გამარტივებული მოქალაქეობის გამო ადვილად იღებენ მოქალაქეობას, ახლდებიან, ყიდულობენ მიწებს და ასე შემდეგ. Და ეს პრობლემაა თქვენი აზრით, რომ? რა თქმა უნდა, პრობლემაა, იმიტომ რაში ხედავთ პრობლემას? Პრობლემა იმაშია, რომ ყველა ერს აქვს თავისი სასიცოცხლო სივრცე. Ეს პრობლემა შეიძლება 5 მილიონი თურქი შეიძლება პრობლემა არ იყოს 80 მილიონიანი გერმანიისა და გერმანელი ხალხისთვის, მაგრამ 3 მილიონიანი ქართველისთვის ათასობით თურქის, ჩინელის, ინდოელის შემოსვლა ეს იქცევა რეალურ პრობლემად. Მით უმეტეს, როცა ისინი ყიდულობენ აქ მიწებს, ქმნიან სამუშაო ადგილებს, შემოყავთ თავიანთი თანამემამულეები შრომით მიგრანტებად. რომ მაშინ, როდესაც 1,900,000 ქართველი გასულია, საქართველოს მოქალაქე გასულია საზღვარგარეთ, მათ ადგილებს იკავებენ სწორედ ეს უცხოელი მოქალაქეები და აქ ქმნიან თავიანთ ბიზნესებს, ასაქმებენ თავიანთ თანამემამულეებს, ხო? ეს არის ყოველად მიუღებელი. კიდევ ვიძახ, ჩვენ ვართ პატარა ერი. პატარა ერი რო ვართ, ჩვენი კანონმდებლობა უნდა დაუახლოვოთ ევროპულ სტანდარტებს. ხო, მივისწრაფეთ ევროპისკენ. ევროპაში არსად ერთ და ორთოში მოქალაქეობას არ აძლევენ. Arsad arts ert evropul ქვეყანას, აფრიკის და აზიის ქვეყნებთან უვიზო რეჟიმი არ აქვს. Და მასობრივად არ ხდება
ჩვენ თქვენ არა მხოლოდ მეჩეთების აშენებასაც წინააღმდეგები არამედ ჩვენ დღეს წინააღმდეგებით მეჩეთების მშენებლობას ბათუმში დღეს მარა ორგანიზაცია ზოგადად აქვს სხვადასხვა საკითხები რომელსაც აკეთებს ფოკუსი ფობია ნიშნავს უცხო ეროვნების ადამიანების დევნას მათ ზიზღს სიძულვილს მარა ეს არ ნიშნავს საკუთარ ზიზღს და საკუთარ სიძულვილს ქსენოფობია არ ნიშნავს იმას პატრიოტიზმი არ ნიშნავს ქსენოფობიას უნდა განვასხვაოთ პატრიოტიზმი არის სხვა რამე ქსენოფობია არის სხვა რამე იმათი უფლებები თავდება იქ სადაც იწყება ქართველების და ქართველი ერის უფლებები ანუ ტოლერანტობა ქართველების უფლებები ამ შემთხვევაში სად ირღვევა სად ხედავ თქვენ ამ უფლებებს ქართველების უფლებები სად ქართველების უფლებები აიქიმე მეჩეთის ქართველების უფლებები დარღვეულია 1992 წლიდან მოდი ასე ვთქვათ მას შემდეგ რაც მოხდა სახელმწიფო გადატრიალება არც ერთი ხელისუფლება ქართველებს არ აურჩევია რეალურად ეს ყველა ხელისუფლება დასმული და არჩეული არის უცხო ქვეყნების ჩარევი და უცხო ქვეყნების კარნახით. მათ შორის ეკონომიკური პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა ტარდება ამ უცხო ქვეყნების კარნახით და დიქტატით.